დაუბრუნდით პირდაპირ ეთერში. 1 სექტემბრიდან მედიკამენტების გაცემის ახალი წესი ამოქმედდა. მთელი რიგი მედიკამენტები შეძენა მოსახლეობისთვის მხოლოდ რეცეპტის წარდგენის შემდეგ გახდა შესაძლებელი. Რა არის ამ რეფორმის მთავარი მიზანი? Რამ გამოიწვია პრობლემები, რაზეც ასე ხშირად საუბრობს და საუბრობენ მოქალაქეები და როგორია ჯანდაცვის მინისტრის ხედვა პრობლემების გადაჭრის კუთხით? დავით სერგიენკო გვიპასუხებს დღეს ყველა შეკითხვაზე. Არა მარტო მე, არამედ სტუდიაში წარმოდგენილ აუდიტორიასაც, რომელსაც მე აქვე ძალიან დიდ მადლობას ვუხდი იმისათვის, რომ დღეს იღებენ ჩვენს გადაცემაში მონაწილეობას. მოგესალმებით თქვენს, მივესალმებით ჩემს სტუმარს, დავით სერგიენკოს. ბატონო დავით. 19 დღე გავიდა მას შემდეგ, რაც ეს ახალი რეგულაციები ამოქმედდა. ვიდრე კონკრეტულად გარკვეულ პრობლემებზე ვისაუბრებდეთ, რომელიც დარწმუნებული ვარ თქვენთვისაც უკვე ისე კარგად არის ცნობილი, როგორც ჩვენთვის და აქ დამსწრე საზოგადოებისთვის, შეგიძლიათ თქვათ, რომ აი ამ რეფორმამ გაამართლა? Პირველ რიგში მომდოდა რამოდენიმე ჩემი აზრით მნიშვნელოვანი მომენტისთვის გამოსვა ხაზი. თავისთავად ეს არ არის რეფორმა და თავისთავად ეს არ არის სიახლე. ეს არის აღდგენა იმ ლოგიკის, რომელიც ყოველთვის არსებობდა ნებისმიერ ქვეყანაში, მათ შორის საქართველოშიც. რაც შეეხება დანერგვას, ამ ცვლილებების დანერგვას, ეს დაიწყო მოგეხსენებათ 1 სექტემბრიდან. ჩვენ ძალიან კაცრ მონიტორინგს ვახორციელებთ ამ პრობლემებზე. მე უკვე შემეძლება, რომ ხვალვე გამოვაქვეყნო ჯანდაცვის სამინისტროს ვებგვერდზე დინამიკა იმ პრობლემების, რომელიც რამოდენიმეჯერ არის შემცირებული და ფაქტიურად დაუბრუნდა რიგი მიმართულებით 1 სექტემბრამდე მდგომარეობას. ძალიან კარგი. აი, იცით რა მაინტერესებს და ალბათ ყველა საინტერესებს და მაყურებელსაც. რა იყო მაინც მთავარი мотиваცია აი ამ რეგულაციების აღდგენის, თუ ვისაუბრებთ ისე, როგორც თქვენ ბრძანეთ? საუბარი იყო თავის დროზე იმაზე, რომ რაღაც გარკვეულ წილად სააფთიაქო ნარკომანიის აღმოფხვრა, ასევე მოსახლეობის დაცვა თვითნებურად მედიკამენტების მიღებისგან და ასე შემდეგ. რა არის ის მთავარი ეფექტი, რასაც თქვენ ელით აი ამ ყველაფრისგან? თუ გავაკეთებთ მცირე რეტროსპექტივას, ჩვენ ქონდა საზოგადოების ცალსახა შეკვეთა 2013 წლის დასაწყისში. ეს შეკვეთა ამბობდა: შეამცირეთ და იზრუნეთ, რომ მოისპოს სააფთიაქო ნარკომანია. იზრუნეთ იმაზე, რომ სამედიცინო მოვლის ხარისხი გაუმჯობესდეს. ეს იყო ორი მთავარი გზავნილი. ჩვენი შეფასებით ამას ემატებოდა მესამე, თვითკურნალობით მიღებული ფაქტურად ფატალური დაზიანებები ჯანმრთელობის. აი ეს იყო სამ მთავარი გამოწვევა, რის გამოც მოხდა პარლამენტში ამ საკითხის ინიცირება და 30 ივლისს პარლამენტმა, საქართველოს პარლამენტმა მიიღო ეს დადგენილება, რომელთაც დაგვევალა ამ რეფორმის განხორციელება. კარგით. თქვენი ოპონენტები ამბობენ, რომ აი ამ რეფორმით, ეგრეთ წოდებული რეფორმით, მოდით ესე ვთქვათ, მოქალაქეებს შეექმნათ გარკვეული პრობლემები და ზედმეტი პრობლემები, რაც არ ჰქონდათ მანამდე, და ეს არის ხელოვნური პრობლემები. ასევე არსებობს ეგრეთ წოდებული შავი ბაზრის გაჩენის თემაცო, ამაზეც საუბრობენ და აი ამ საფრთხეებზეც. თქვენ თუ გაქვთ აი ამ საფრთხეების პრევენციისთვის უკვე შემუშავებული გარკვეული მექანიზმი, ან თქვენ რა საფრთხეები დაინახეთ ამ ხნის განმავლობაში, აი ამ პერიოდში, ამ 19 დღის განმავლობაში? თუ დაინახეთ ზოგადად საერთოდ რამე საფრთხეები? დიახ, მოდით ასე ვთქვათ, პირობითად ორ ნაწილად გავყოთ ეს საკითხები. ერთი, რა პრობლემები შეექმნათ მოქალაქეებს 1 სექტემბრის შემდეგ. ჯგუფების მიხედვით ეს იყო ის, რომ რეცეპტის გამოწერის დროს იყო გარკვეული ხარვეზები, აფთიაქი უკანაბრუნებდა ამ რეცეპტს და ამისგან მეორეჯერ უწევდა მოქალაქეს მისვლა, ისე რომ პაციენტს მისვლა ოჯახის ექიმთან და შემდეგ აფთიაქში. ანუ ასე განმეორებითი ვიზიტები. მეორე იყო ის, რომ ზოგ შემთხვევაში პოლიკლინიკაში იყო რიგები, რადგანაც თვითონ ექიმები ბოლომდე მათი ნაწილი არ იყო გარკვეული თვითონ ამ დოკუმენტების მიოქცევასთან. ასევე იყო პრობლემები, როდესაც პაციენტებს დაუწესეს ორმაგი ბარიერი, ასე ვთქვათ, ზოგიერთმა საბედნიეროდ 12 შემთხვევა იყო ასეთი, როდესაც მკურნალი ექიმი, რომელიც მისცემდა დანიშნულებას, აგზავნებდა სხვა ექიმთან, ოჯახის ექიმთან რეცეპტის გამოსაწერად. ჩვენ ძალიან კაცრ მონიტორინგს ვახორციელებთ ამაზე და დადასტურებით შემიძლია გითხრათ, რომ ესეთი შემთხვევები არის ერთეულობამდე ჩამოსული. აი ეს რაც თქვენ ჩამოთვალეთ, ბატონო დავით, ეს იყო რაღაც კონკრეტული ადამიანების, კონკრეტული კლინიკების თუ დაწესებულებების მიერ შექმნილი პრობლემები, თუ ეს ზოგადად მოიტანა აი ეს პრობლემები ამ ახალმა რეგულაციებმა ყველგან თუნდაც? ძალიან კარგი კითხვაა და მადლობას გიხდით ამისთვის, იმიტომ რომ მომეცა საშუალება, რომ ჩემი აზრით ზუსტი აქცენტი გავაკეთო. მთავარი ამოცანა რეცეპტ
შემოღების ერთ-ერთი მთავარი ამოცანა არის ხარისხის კონტროლის შესაძლებლობა. რაში გამოიხატება ეს? რეცეპტის შემოღებამ გამოავლინა და ზედაპირზე ამოიტანა ეს პრობლემები, რომელიც იქამდეც არსებობდა. Უბრალოდ მოქცა შესაბამისი რეაგირების საშუალება. Მაგალითად, ჩვენ ირიბი ინფორმაციით გქონდა მომცემები, რომ აი ესე მეორე წრეზე უშვებდნენ პაციენტს, არასაჭირო ბარიერებს უქმნიდნენ, რეცეპტმა ეს საშკარაოზე გამოიტანა. Ჩვენ გქონდა ინფორმაცია, რომ რიგ შემთხვევებში ექიმები პოლიპრაგმაზია ესეთი მცდება იმაზე მეტ წამლებს უწევდნენ, ვიდრე რეალურად ჭირდებოდა ამ დაავადების მკურნალობას, რეცეპტმა ამის საშუალებას მოგცა. Ანუ პირველი ნაბიჯები რა ჩვენ მოლოდინები ჰქონდა რეცეპტების აღდგენისგან. Ანუ თქვენ გარკვეული საფრთხეები და რაღაცა ეს პრობლემები განსაზღვრული ჰქონდათ უკვე თავიდანვე, ვიდრე დაიწყებდით აი ამ ეგრეთ წოდებული რეფორმის გაშვებას? Დიახ, ჩვენ ამ პროექტის მომზადებას მომდომოდ პრაქტიკულად ერთი წელიწადი. შეგახსენებთ, რომ 30 ივლისს მიღებული დადგენილება ძალაში უნდა შესულიყო 2014 წლის 1 იანვარს. ჩვენი თხოვნით ჩვენ მიმართეთ საქართველოს პარლამენტს და გადავავადებინეთ ამის ამოქმედება 1 სექტემბრამდე, იმიტომ რომ მაშინ ძალიან მაღალი რისკები იყო. რისკები იყო ორი ნაწილის. Პირველი ანრის მდგომარეობით ჯერ კიდევ საქართველოს ყველა მოქალაქე ვერ სარგებლობდა სამეცნიერო დაწესებულების თავისუფალ არჩევანზე და ეს უზარმაზარ რიგებს შექმნიდა აშკარად. Და სამეცნიერო დაწესებულებები თვითონ თლათ არ იყვნენ მომზადებულები რეცეპტის, რომელიც თავისთავად მარტივი დოკუმენტი არის, ამაში არანაირი სირთულე არ არის. აი ამ დოკუმენტაციის წარმოებაზე ამ ორი რისკის გამო სწორედ ამ წინასწარ გათვლილი რისკების გამო თხოვეთ გადავადება. ეს რო დაწყებულიყო 1 იანვარს, ნუ პრობლემები იქნებოდა უამრავი. საერთოდ აზრს დაკარგავდა ამისკენ. კარგი, მე აუცილებლად უნდა დავსვა შეკითხვა, რამდენად იყო ეხლა მზად ეს ყველაფერი, თუნდაც იგივე საფთია ქოქსელი, იგივე მედიკოსები, ექიმები, კლინიკები და მოსახლეობაც ამ ყველაფრისთვის, თუმცა ცოტა მოგვიანებით მინდა ამაზე მიპასუხოთ. მანამდე გარკვეულ პრობლემებს, რა თქმა უნდა, რაზეც მოსახლეობა და მოქალაქეები საუბრობდნენ, მეც გავეცანი, მეც მყავს ახლობლები და გარდა ამისა სოციალურ ქსელში ამაზე ძალიან აქტიურად იწერება და იწერებოდა კიდეც. და სწორედ ერთ-ერთი თემა იყო ის, რომ აი ყველაზე ხშირად რაზეც წერდნენ, აი ეს რიგები ოჯახის ექიმთან და თქვენს ახსენეთ აი ეს თემა. რა უნდა გაკეთდეს იმისათვის, რომ პაციენტს უბრალოდ წნევის წამლისთვის არ დაჭირდეს 3 საათი ან თუნდაც მეტი რიგში დგომა? და რა გაკეთდება ამისთვის, ან რა გაკეთდა ამისთვის? მოგახსენებთ, ну цнева авиqot ari 2 2 sakhis situatsia nebismer nebismer sametsno mdgomareobashi gegmeuri da gadaudebeli tu patsient sheikna gadaudebeli mdgomareoba rom moumata magalitats tsnevan da chirdeba sasrapo tsamali aseti strafi khamokle mokvendebis medikamentebi are kvendebareba receptit gatsanas es sheuzliat sheuferkheblat meiqon nebismer aptiakshi da amistvis receptis tsardgena archirdebat მეორე ნაწილი, რასაც არის გეგმიური მდგომარეობა. ქრონიკული დაავადების დროს პაციენტი მინიმუმ წელიწადში ერთხელ ექიმთან უნდა მივიდეს. პირველ მისვლაზე მას გამოეწერება რეცეპტი, რომელიც 1 წლის განმავლობაში იქნება მოქმედი. ანუ წლის განმავლობაში შეიძლება იყიდოს ეს წამალი ერთი და იგივე რეცეპტით. ამის გამო აღარ დაჭირდეს ექიმთან მისვლა. ხოლო ქრონიკული დაავადების დროს, როგორც ვითხარით, მინიმუმ წელიწადში ერთხელ ექიმთან უნდა მივიდეს ადამიანი. ანუ გადაუდებელ მდგომარეობების მართვას არანაირი საფრთხე არ შეექმნება. გადაუდებელი მედიკამენტები არის რეცეპტის გაყიდვაში. თქვენ არ ამბობთ ამას, ბატონ დავით, თუმცა მე მაინც უნდა გკითხოთ. მაგრამ მე შევინიშნე, რომ რაღაც ამაზე მუდმივად აკეთებთ აქცენტს და ეხლა საუბრობდით სწორედ. აი ეს ეგრეთ წოდებული რეფორმა, რეცეპტების შემოღება და აი ეს რეგულაციები, რომელიც დაწესდა, თქვენი აზრი მაინტერესებს, რომ კონკრეტული პასუხი მივიღო ამ კითხვაზე. გარკვეულწილად ჰქონდათ ეს მოლოდინი და გააქვთ ეს რომ მოლოდინიც, რომ შეუწყობს ხელს მოსახლეობაში საკუთარი ჯანმრთელობის მიმართ უფრო პასუხისმგებლიან დამოკიდებულებას და კულტურის უფრო მეტად ამაღლებას აი ამ სფეროში? Модит, ასე ვთქვათ, რეცეპტ შეიძლება მრავალი განმარტება მოიცეთ, როგორც რუტინული ნაწილი ექიმის საქმიანობის, როგორც დოკუმენტაციის ჩვეულებრივი ერთ-ერთი რგოლი, მაგრამ თავარი რაც ჩადებული არის ამ რეცეპტის დედაში, არის სწორედ ის, რაც თქვენ აღნიშნეთ, რომ თვით მკურნალობას დავანებოთ თავი, ასე ვთქვათ. დაავადებას უნდა უკურნალოს ექიმმა. და ამავე დროს ჩვენ ჯანდაცვის სამინისტროს უნდა მოგვეცეს იმის საშუალება, რომ რეალური სურათი დავინახოთ, სად არის მოვლის ხარისხში სუსტი წერტილები
და ვიმოქმედოთ მის გამოსასწორებლად. Კარგით, და ერთ კითხვას დავსვამ, შემდეგ უკვე აუდიტორიას აუცილებლად მივცემ საშუალებას, რომ დაგისვან თქვენ შეკითხვები. Ასევე ასეთი მაგალითი იყო სოციალურ ქსელში, სხვათაშორის გუშინ წავიკითხე ეს მე, რომ ერთ-ერთი მომხმარებელი წერს, რომ ამის მთელი ღამე მოუწია, არაერთ აფთიაქში მისვლა, მთელი ღამე იარა, არაერთ აფთიაქში, იმის გამო, რომ რეცეპტში ბავშვისთვის განკუთვნილი ანტიბიოტიკის ერთი დოზა იყო მითითებული, აფთიაქში კი არ ჰქონდათ, აი ამ დოზის შესაბამისად მედიკამენტი ჰქონდათ სხვა დოზა და გაცემაზე უთხრეს უარი. აი ასეთ შემთხვევებში რა უნდა ქნას მოქალაქემ? წამლის დოზირება რომ მნიშვნელოვანი არის, ამაზე ხაზგასმა მგონი არ არის საჭირო, განსაკუთრებით ბავშვებში. სხვა დოზა რო ეყიდა მე. ჭირდებოდა 250 მილიგრამიანი, ჰქონდათ 500 მილიგრამიანი. ნუ ხო ხდება ეხა მშობელი რომ შუაზე უნდა გავაყოს ეს წამალი და ისე მისცეს ბავშვს, მაგრამ ასე არ მისცეს ეს წამალი. ძნელა წარმომდგენა ესეთი რამე, იმიტომ რომ საფეხო ქსელი იმდენად არის გადაჯერებული მედიკამენტებით, რომ მართლა თუ მე მექნება საშუალება, რომ ამ ადამიანს დაუკავშირდე და ზუსტად გამოკითხოს ყველაფერი, პირობას გაძლევთ, რომ ნუ არ ვიცი, მართლა რთულია წარმოსადგენა, იმიტომ რომ ფაქტიურად ყოველ 100 მეტრში აფთიაქია და ნებისმიერი სპექტრის მედიკამენტი იყიდება. მართლა მიჭირს ამას. თუმცა, ნუ ჯერა რასაც და. რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ეს ადამიანი წერდა, მე ჩემ პროდიუსერს ვთხოვ, რომ თუ შეიძლება გადაცემის მსვლელობაში მითხარით ამ ადამიანს სახელი და გვარი ვეჭვი ბატონ მინდს აუცილებლად. შეიძლება დავამატებდე ამაზე, როდესაც ესეთი ყოველას მიმართავ მურშელეს ეთქვენ, როდესაც ესეთი პრობლემა იქნება 24/7-ზე მუშაობს 15.05 ცხელი ხაზი. ერთ-ერთი რისკი ჩვენ ჩადებული გვაქვს, რომ დაუშვათ რაღაც მედიკამენტი ვერ იშოვა, ან რაღაც რეცეპტით საყიდელი მედიკამენტისთვის რეცეპტი ვერ იშოვა. ჩვენ მოუგვარებთ ამას, რომ ჩვენივე საშუალებებით მივიყვანოთ დაუშვათ გადაუდებელი მიღების განყოფილებაში, სადაც ექიმი ნახავს გამოც ეს რეცეპტს და დაეხმარება. ამიტომ ყველა ვთქვი, რომ ასეთ შემთხვევაში დარეკონ 15.05. 15.05, როდესაც უნდა დარეკოთ იმ შემთხვევაში, თუ შეგექნათ გარკვეული სახის პრობლემა. მანამდე კი აუცილებლად მინდა მოვისმინო ამ ადამიანების აზრი, კიდევ რა პრობლემები შეექნათ მოქალაქეებს. ეს შემთხვევა მე მგონი სხვათაშორის იშვიათი გამონაკლისი, როდესაც თავად მინისტრს შეუძლია უკვე პასუხი გაქცეთ გარკვეულ შეკითხვებზე. მოდით დავიწყოთ, გოგონას დაუთმოთ, ხო? მოგესალმებით, ფერვანი ნიჟაჟალიანი, ჟურნალისტიკის ფაკულტეტის სტუდენტი. მაინტერესებს, როგორ ფიქრობთ, აღმოიფხრება თუ არა სააფთიაქო ნარკომანია, მაშინ როდესაც მათ აქვთ საშუალება, რომ ექიმის რეცეპტის დანიშნულებით მიიღონ იგივე წამლები, რასაც ადრე ხმარობდნენ? დიდი მადლობა. კი, მასაც საინტერესო კითხვა არის და თუ მექნება საშუალება, რომ ძირითადი აქცენტი გავაკეთო. პირველი და მნიშვნელოვანი მოცემულობა, რომ ჯანდაცვა და ექიმობა, ასე ვთქვათ, ამოცანა აქვს ერთადერთი ზიანების შემცირება და არა პრობლემის ანულირება. ვერავინ ვერ შეძლო დაავადებების გაქრობა და ადამიანს სამწუხაროდ მოკვდავია. ჩვენი პროფესია ექიმების არის ზიანების შემცირება. თუ იყო 1000 პირობითი ერთეული და ასეთი იყო რამოდენიმე 1000 ერთეული პრობლემა, რო ჩამოვიყვანოთ ერთეულებამდე. რა თქმა უნდა, ეს ვერ გააქრობს და უფრო მეტსაც გეუნდებით, ვერავინ ვერასოდეს ვერ გააქრობს სააფთიაქო ნარკომანიას. მაგრამ იყო კატასტროფული სისტემა. იყო 1000-ობით პრობლემა, რომელიც ჩამოვიყვანოთ ერთეულებამდე. ანუ ხას უსვამ, რომ ჩვენი საქმიანობა არის ზიანების შემცირება და არა მათი საერთოდ გაქრობა. დიდი მადლობა. გთხოვთ. გამარჯობათ, მოგესალმებით, არასამთავრობო ორგანიზაცია ნოვატორები. ანუ მე მაინტერესებს თქვენი აზრი, თუ რამდენად შეიძლება უკვე სააფთიაქო ნარკომანიამ გადაინაცვლოს უკვე ქუჩაში და გამოიწვიოს თუ არა ეს ყველაფერი იმას, რომ ნარკომანიამ გადაინაცვლოს ქუჩაში. ანუ აი ეს ფართემცნება არის სააფთიაქო ნარკომანიამ გადაინაცვლოს ქუჩაში. მე რომ გავამარტივო აი თქვენი კითხვას და ჩემი პასუხიც, აი მაგალითისთვის მოგიყვანთ, რომ ბოლო არ ვიცი 10 წლეულზე უფრო მეტის მართლაც კატასტროფული და ავად სახსენებელი პრობლემა. ინტრავენული ნარკოტიკი, სუროგატული, კრაკადილი და ჯეფი. ერთსაც დავამატე. ანუ ხო შეიძლებოდა, რომ ის ანუ პრეპარატები ამოგეღოთ, მაგალითად ბაკლოსანი და ასე შემდეგ, რაც არის ის ფსიქოტროპული პრეპარატები, პირდაპირ ამოგეღოთ აფთიაქებიდან და ანუ ამით მოხდებოდა ალბათ ჩემი აზრით. და ვისაც ჭირდება იმათ რა ქნა. ვისაც ინდანიშნულები ჭირდება, რისთვისაც არსებობს ეს მედიკამენტები. მაშინ მხოლოდ ეს მედიკამენტების გაყიდვა გამკაცრებული იყო. ანუ
ესეც რაღაც ფინანსურ მაქინაციებთან არის ჩემი აზრით დაკავშირებული ეს ყველა თუნდაც ის ხაზი რა ღირს ერთი ანუ იმ ცხელ ხაზზე დარეკვა უფასოა ბატონო კი უფასოა მოდით მოусმინოთ ბატონ დავით პირველ ნაწილს დავასრულებ აი ყველაზე უფრო ესეთი მასას კატასტროფული პრობლემა რომელსაც თაობები გაანადგურა ამ სიტყვის პირდაპირ მნიშვნელობით კრაკადილი ვინტი ჯეფი 80 დადასტურებულად 90% არის შემცირებული ამ ნარკოტიკების გამოყენება. რაც შეეხება ბაკლოსანს და ну небесмер სხვა პრეპარატს რომელსაც ნარკოტიკული თრობისთვის გამოიყენებდნენ. საფთიაქო ნარკომანიის თუ შეიძლება ასე თქვა სპეციფიკა არის ის რომ ეს ადამიანები წამალს რომელიც სამკურნალოდ არის განკუთვნილი გამოიყენებენ ბოროტად. ანუ ეს წამალი მაგალითად ბაკლოსან ნებისმიერ სხვა რომ გავაქროთ ამეთი პაციენტები დაძრავლდებიან, ვისაც დანიშნულების მიხედვით ჭირდება ეს ყველაფერი. ანუ მე ვიძახი კონკრეტულად, რომ ამ სწორედ ამ მედიკამენტებთან დაკავშირებით ყოფილიყო ის რეცეპტის გაცემა. როგორც ვიცი, საქართველო, ანუ ტრანზიტული ქვეყანა ამ ნარკოტიკული საშუალების, რომელიც აფღანეთიდან ჩამოდის. სამწუხაროდ. აფღანეთში ჩვენი ჯარისკაცები ხოცებიან კიდე. მნიშვნელოვანია რომ განვასხვაოთ ეს სხვა თემატიკა ამაზე მე მგონი ერთ მინისტრს მნიშვნელოვანია რომ განვასხვაოთ საფთიაქო ნარკომანია და ზოგადად ეს სხვადასხვა თემები ძალიან სპეციფიურია საფთიაქო ნარკომანია ეს არის ნივთიერება რომელიც ავადმყოფ ჭირდება წამლად სამკურნალოდ მაგრამ გამოიყენებენ სხვები არა დანიშნულების რომ ეს პირდაპირ კავშირში არ არის ტრანზიტი. კარგი, დიდი მადლობა. პირველ რიგში ბატონს ვთხოვდი. მოგესალმებით ილია ბარაბაძე, ადამიანის უფლებების დასის კავშირდების თავმჯდომარე. მე ხშირად მიხდება ქალაქში საზოგადოებრივი ტრანსპორტით გადაადგილება და მესმის ხალხის უკმაყოფილება რა თქმა უნდა. წამლები ისედაც ძვირია საქართველოში, სხვა ქვეყნებთან შედარებით და ეხლა ამას დაემატა რეცეპტი რა თქმა უნდა. ხლა შეიძლება რეცეპტი იყოს ახალგაზრდებზე ან პირადობით მოწმობით აიღოს აფთიაქებიდან წამლები მაგრამ მოხუც რომ ეტყობა 60 წლისა 70 წლისა იმას რაში უნდა ჭირდებოდეს ახლა რეცეპტი ახლა ექიმთან თუ უნდა მისვლა თავად მივა მაგრამ ჩვენი აზრია და საზოგადოების აზრია ბატონო მინისტრო რომ ეს იყო თითქოს პროფილაქტიკის მიზნი ახალგაზრდებს მათ რომელიც ყიდულობდნენ ჩოვლებრივად ამ წამლებს და ეს მიდგომა რატომღაც არ არის სწორი და შეიძლება პირადობის მოწმობით დაუშვათ აღებენ ყველას და არა რეცეპტით რომ ექიმებთან საათობით და თელ კონდეს რიგში თქვენებართეთ მე შეგახსენებთ გავიმეორებ იმას რაც უკვე მოგახსენეთ რომ იყო ორი მთავარი გამოწვევა იყო ორი მთავარი შეკვეთა საზოგადოებისგან სააფთიაქო ნარკომანია ხარისხის კონტროლი და თვითკურნალობის ზიანები. ნარკომანიას რაც შეეხება ასაკოვანებში მართლაც ნულთან ახლოს არის ამისი რისკი. ანუ რომ გავეკეთებია ასაკობრივი განსხვავება, კი, სააფთიაქო ნარკომანიას ასე თუ ისე შევეხებოდით, მაგრამ მეორე ოჯახის წევრისთვის რომ იყიდოს მოხუცმა, ასეთი რამ არ დაგიშვიათ? და მეორე ნაწილი ქრონიკული დაავადებების მართვა თვითკურნალობა აი აქ კი ყველაზე მაღალი რისკი სწორედ ასაკოვან ადამიანებში არის ეს არის თავარი მოცემულობა მეორე რაც კალბატონია დამეხბარა პასუხში რა რომ არანაირი შეზღუდვა არ არის იმაში რომ სხვა ადამიანისთვის იყიდო ხო ეს ვერ პრაქტიკულად ვერაფერს ვერ უზამდა რისკებს იმიტომ რომ უფროსი ასაკის ადამიანები სხვა შემთხვევაში მაინც შეიძლება ახალგაზრდებს. მე უბრალოდ კითხვა გამიჩნდა ბატონო და თუ პასუხში კი არ დაგეხმარეთ. გთხოვთ კიდევ, კი ბატონო და მე გქონდა. მოგესალმებით ბატონო დავით და ერთი კითხვა როგორც ბატონმა ილია თანა მოსახლეობა ძალიან აინტერესებს აი წამლების ფასები. ეს ერთ-ერთი საკითხი იყო ერთ-ერთი ამ პროგრამიდან, როდესაც ქართული ოცნება მოდიოდა ხელისუფლებაში. ახლა ჩვენ ერთი ეტაპი ეს საპარლამენტო, მეორე საპრეზიდენტო და მესამე კიდევ ადგილობრივი თვითმმართველობა. უკვე დავიკავეთ ქართულმა ოცნებამ, ხო მართალია? უმრავლესობაში ვართ. და ეს საკითხი კიდევ ღიათაა. აი თქვენ წარმოიდგინეთ, ასე ღარიბ ქვეყანაში, აი 150 ლარი რო აქვს პენსიონერს. ნახევარი შეიძლება მას წამლებში სჭირდება და აი ამ ფასებთან დაკავშირებით თუ არის რამე პროგრამა რომ აი გადაიხედოს ეს ფასები და შემცირებისაკენ რომ წავიდეს საქმე რომ ხალხმა ცოტა ამოისუნთქოს ვინც რა თქმა უნდა საჭიროებს ამ წამლებით კურნალობას
Da, acolo dau amate, baton David. Asta vei cu social urcel șit, minișneba, imi stau bazarul mai am recepte, bisem, vorbeam, cargo ucilat, gadzvira, da mi-a nebisus, arătut tvitonușalot medicamente, spasi, aramed, ragațe procesi, arvici, esrastanari, dacă au șirebuli, me arăt saset status șeuhti, social urcel șit, odisat sau probnerom, ai daușat. Igive, eschvada revolini, mesili, da, mijda, ormucilari, da, teoxmeti, tetri, da, se șemdeg. Ai eset, ra, suka, șirde, da. Ti-a hoit. Șirde, sa ar se vor sunda, sa olta, da, zgoela, da. Ki, veste, veste, ce-mi analizate, sam bloc, ești gașet, geba, pirul, ești, da, sa, gete, psahem, ce poim, mi-a tușut, am alze, pase, bi, da, reguliros. Sam suharot, ar se boli situația, ar se setirom, sa, aptia, ko, industrie, clienat, kebzuari, da, sahem, ce fost, ar se ti instrument. Instrumente argașne, am însă tu știi, nu carnahos, însă tu ești amale rogor gagidos. Am însă tu săhăt ce formă de gamu cost. Tânxa, da, tâna gădăcti tân soli da finanțebit. Tel musafle obasan misragat națiul, unde dai xmaros amle bicișezinăsii. Cui nașe guzlea, pase bici regulireba rogor tăsete. Sărim tlianat kerzo industria. Eca rastua câte tânxos gamu bășai titkmiz orit eli gădista. Cine sărce noi sugat amle bicișem de. Me martla veri de biguls felat ragat. Chama natualiz gătete băs magram. Ori situ ce găsim. Rastua câte tkao câte tisrom. Sau tău jandat suare sa cartuloși. Da arse buli. Ora samoz da tot mete cuerinde, nu odată meta meteorat romusii care s-a voltat o jandă, s-a rătăcit nicișnăuș, rom musafle obis 80% zrunăuș s-a hotzipo. Tunda ce este erti razgavok este, mai agar gavok zilep ciam natos. Eca rachte ba medicamente tun da caușire bici. Ert proiecta ce găsesc, ce hepatite romelis maslaz riscane problemari s-a cartulos musafle obis atus. Daiți o ucă proiecte, da daiți o pirul iulis, min dinare ți lez, rodeseți, ce hepatit, da o adevulep, să samoți procentit, iapat și uzleat medicamente și zene. De esi hostoreți, să hamți po proiectiți ga hoțieleba. Eha, recepte pe șemul rebit, ca uzurdat, servise bi, nimesil de așem de nimesil de spaș, ori benișnara, zuxul ca la parac suri de bi, homa, ertetit snobili politicosi, romelice se hel și e ca vertel și nimesil spaghetit, dar mai ori și recepte și forma ruai. Nimesili damiș de amdenis. Recepte se forma, o egresă de boli, forma numeri ori, romelica, psihotropolit amrebi, anarici, sama da mi-a mai rafte, an, nu, ubraut, dramatizare băga aceste situații. Arunda e jos, gaigive boli, recepte ce zena medicamente, da, recepte medicamente, smirebi, zahar zalva, etc. Ce ulebrivi nacili, recepte, i se vreogor, se chemi smirebi, da, ușor, piltobi smosmena. Argi, ti dima dvoba, gogona surda, e cu stasma. Mogi salmevit, mai interesabs, eseti, kithomak, socialul a taut soladamie, nebstuok, traime, privilegie, bi, anumatara, tu mi sa șoale baromiu, ne ne kim tamžem, dek še idzi na zurianic, amlevi, mat tu e hmare, bi trame najred. Rogur, socialul a taut soladamie, aseve, socialul a tara taut soladamie, hvala suhamu kalakes, absolut urat hvala. Ujahi se kimta vizitim, srua tu finestebe sahamci posmer, oulguari limitis gare, și anu nebismer sakartulos mokalakes, auks, mizdoma doba ujahi se kimta, imdace se bulebaši, romelic, romasas titon aerce, și anu es barieri arar se bo. Sa ce e hebe socialul da uțelep? Sire, magram, da, mate, biti privilegia. Isrom, clis gamolubași, urmus da, ati procentit. Nahevari, upina, stebat, kalkouli, tanhobri, limiti, șentuași, medicamente. Ez zalien, sotari, ez colas, argat, guesmis, ta picroptro, amas, gaoparto. Ez bro, piuget, zedam, gide boli, da, arasulz. Kide vinaris, visat surs, visat gerar gamolubași, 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 visat anu mietcem asașul de gol este aigonu. Ma tu arșe uzi adam pandușe biararis, vergada adgil de bine. Anu rogorunda mi vine. Săxși mi găcutes recepti tu rogor așer cred. Anu ma tăxmare băs. Îngma interesat. Ima dami ane. Suisat raime mizezis gamo. Șezgudul șezat leblobis gamo. Mim dinare daua de bis gamo. Arșe uzi liat auide naptiacși. Așe ce întrucoași. Cui încălte ta axali proiecti. Ma tam mi dis socialuri mușa care es araperia uzi de bam. Pacienți,
ამას მთლიანად სახელმწიფო აფინანსებს, რომელიც უგვარებს ამ პრობლემას. ეს ეხება როგორც ხანდაზმულებს, ლოგინად ჩავარდნილებს, ასევე შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებს. და თქვენი აზრით ეს გამოიწვევს იმას, რომ ქუჩის, ასე ვთქვათ, ნარკომანის წახალისება მოხდება ამ ყველაფრით? ანუ მაგაზე ვისაუბრეთ უკვე. ერთი და იგივე შეკითხვებს ნოდავსავთ, კარგით, დიდი მადლობა. მე ვიცი, რომ ჩვენთან ასევე გსურდათ თქვენს კითხვის დასმა. Tu შეიძლება მიკროფონი გადააწოდეთ და ჩვენთან არიან მედიკოსებიც, რომელთაგანაც მინდა მე გავიგო იმის შესახებ, ბატონო, ჯერ თქვენ შეგიძლიათ დასვათ კითხვა. მინდა გავიგო აი იმ ხარვეზების შესახებ, რაც თუნდაც დაინახეთ აი ამ 19 დღის განმავლობაში, რაც ეს ეგრეთ წოდებული რეფორმა არის დაწყებული. ჯერ თქვენი კითხვა. საინტერესო პრობლემაა, კი ბატონო, საზოგადოებაში დიდი ინტერესი გამოიწვია, მაგრამ პირველ რიგში ამაზე უნდა ვისაუბროთ ალბათ იმათ, ვინც რეცეპტებს წერთ და ვინც პაციენტებს სამედიცინო მომსახურებას უწევთ. მე გახლავარ საოჯახო მედიცინის ეროვნული სასწავლო ცენტრიდან. და მთელი კოლექტივის სახელი ძალიან თამამად შემიძლია ვთქვა, რომ შრომა თუ ვინმეს მოემატა, ამით მხოლოდ ექიმებს. პაციენტებს არანაირი პრობლემა არ შექმნიათ და მე პირადად არანაირი პრეტენზია პაციენტების მხრიდან და ალბათ არჩემს კოლეგებსაც არ შეგხვედრია. იცით რა, რიგები არ არის, იმიტომ რომ რიგებს აწესრიგებს საპაემანო სისტემა, რომელიც ალბათ ყველა პოლიკლინიკაში უნდა დაინერგოს და რიგები აღარ იქნება. პაციენტები მოდიან ჩაწერით, ყველა მიცის თავისი დრო და ყოველგვარი რიგის გარეშე ხვდება ექიმთან. ეხლა რაშია იცით საქმე? აქ ძალიან ბევრი შეკითხვები იყო დასმული და მე არ ვიცი, რეცეპტი ისეთი ინსტრუმენტია ექიმის ხელში. ჩვენთან ყოველთვის იყო ეს. ქალბატონი ირინა ქაროსანიძის, ჩვენი გენერალური დირექტორის ინიციატივით ყოველთვის რეცეპტზე ვმუშაობდით ჩვენ. მიგვაჩნდა და მიაჩნდა ჩვენს ხელმძღვანელებს, რომ ქაღალდის ნაგლეზზე დაწერილი დანიშნულების პასუხისმგებელი არავინ არ არის. და ექიმი არ უნდა წერდეს ქაღალდის ნაგლეზზე. ჩვენთან ყოველთვის მუშაობდა სარეცეპტო სისტემა და ამ გადასვლას ეგრეთ წოდებულს არავითარი სირთულეები არ გამოიჩინა. არა, ანუ თქვენ ხარვეზები მთელი ამ ფრის განმავლობაში ვერ შეამჩნიეთ და თვით რომ არც არსებობს აი ამ რეგულაციებში გარკვეული ხარვეზები. ხარვეზები შეიძლება რაღაცა დახვეწას საჭიროებს, შეიძლება გადასახედი იყოს, რომელი გადავიდეს ურეცეპტო, რომელი პირიქით გადმოვიდეს ურეცეპტოდან. ამას დრო გვაჩვენებს და თანდათან ჩვენ ექიმებიც შემოვყალიბდებით ალბათ და მივაწოდებთ უფრო სწორ ინიციატივებს და რაც შეეხება ახლა ისიც დასაწყისის სირთულეებს ძალიან რთული იყო და დიდი ტალღა იყო, როდესაც დაიწყო საყოველთაო დაზღვევა და ძალიან გაგვიჭირდა, მაგრამ შედეგად მივიღეთ აბსოლუტურად ხელმისაწვდომი სამედიცინო დახმარება ყველასთვის, ხო? ეს იყო უზარმაზარი რაღაცას მოხდა საქართველოში. აკ დასაწყისში ზოგი შეიძლება ექიმ შეეშალოს, ზოგი პაციენტი დაიბნეს, რაღაც სირთულეები გაჩნდეს, მაგრამ ეს ხო გარდამავალი პერიოდის სირთულე. პაციენტის დაბნელას არაუშავს, მაგრამ ექიმს ნამდვილად არ უნდა შეეშალოს, მაშინ როდესაც საქმე ადამიანის ჯანმრთელობას ეხება, ჰემოპათიის ბაგაჟი ვერ აღიარებს. იცი არა მედიკამენტის დანიშნვის შეცდომაზე, არა მედიცინის შეიძლება პირველი ფორმა, რომელსაც პირველად დავსებ, შეიძლება სრულყოფილად რაღაცა დააკლდეს კომპონენტი. ტექნიკურ შეცდომას გულისხმობ. ტექნიკურ შეცდომას გულისხმობ, მაგრამ საბოლოო ჯამში ექიმმა მიიღო წინვალი ინსტრუმენტი იმისთვის, რომ გასწიოს მონიტორინგი ქრონიკულ პაციენტებს. გასაგებია, ძალიან დიდი მადლობა მოსაზრებისთვის, თუმცა მაინც მთავარი ჩვენთვის და ჩემთვის პირადად და ამ ტელევიზიაში ეს საზოგადოებრივი მაუწყებელია შესაბამისად და ყველასთვის ალბათ მთავარი არის სწორედ ადამიანი და ის პრობლემები, რომელიც მათ გაუჩინა გარკვეულწილად აი ამ ყველაფერმა. სწორედ ამაზე მინდა რომ ვისაუბროთ და ბოლომდე ამოვწუროთ თემა და ვისარგებლო იმ შემთხვევით, რომ მინისტრი დღეს ჩვენი სტუმარია. მე ვთხოვ კიდევ ასევე უკან ქალბატონებსაც აზრის გამოთქმას. მოგესალმებით. პრობლემები და ხარვეზები. თუ იყო რამე, ან თუ გაქვთ რაიმე რჩევა, არ ვიცი. ნანა გუდავაძე, საოჯახო მედიცინის ეროვნული სასწავლო ცენტრის ოჯახის ექიმი. მე პირადად ნამდვილად 1 სექტემბრიდან შევიდა ეს რეფორმა ძალაში და განსაკუთრებული არნაი ხარვეზი არ მინახი. პირიქით ძალიან ბევრი პაციენტის ასე ვთქვათ, კეთილი განწყობა იმასთან დაკავშირებით, რომ ჩვენთან ურთიერთობის შესაძლებლობა მიეცა. ისე როგორც საყოველთაო ჯანდაცვამ ექიმ პაციენტის ურთიერთობა განაახლა და გარკვეული პერიოდი საშუალება მისცა, რომ მოსულიყო როგორც ექიმთან, ისე ექიმ პაციენტის და პაციენტის ექიმთან, ისე ამ რეცეპტების, ასე ვთქვათ, აღდგენამ და დაბრუნებამ რეცეპტების სამედიცინო პრაქტიკაში გამოიწვია ის, რომ
ამიტომ ჩვენ შესაძლებლობა გვექნება და გვაქვს და გვეძლევა რომ პერიოდული ურთიერთობა გქონდეს პაციენტებთან იმისათვის რომ ქრონიკული დაავადების მართვა სხვა არაფერია თუ არა გადავადება გართულებებისა და ინვალიდობის პრევენცია. ანუ ეს აღმოფხვრის თვით მკურნალობას და ჩვენი თანამშრომლობა პაციენტებთან გამოიწვევს იმას, რომ ამაღლდება სამედიცინო მომსახურების ხარისხი. აი, ფარმაცევტულ კომპანიებთან ურთიერთობისას რაიმე პრობლემებზე თუ საუბრობენ თქვენთან პაციენტები? არა. თქვენთან არა? არა. ნამდვილად არა. არა, ნამდვილად არა. არ თქვენ რაღაც კარგი პაციენტები. აბსოლუტურად გაუგებარია, რატომ დაუკავშირეს რეცეპტი წამლის გაძვირებასთან. არა, არანაირად არ შეიძლება რეცეპტობა გამოიწვიოს გაძვირება მომსახურების. მე ვერაფერს ვერ ხვდები რა მექანიზმი შეიძლება იყოს ამისთვის, რომ გაძვირდეს პირიქით. გასაგებია. თუ ნუ ვისაუბრეთ, გთხოვთ თუ ვინმე გსურთ კიდევ ან კითხვის დასმა, ან აზრის გამოთქმა, თავისუფლად შეგიძლიათ ჯერ კიდევ დრო გვაქვს. ახალგაზრდა მინდა დავარწმუნო, რომ ჩვენ აბსოლუტურად სიმართლეს ვამბობთ. გთხოვთ მოგზანდეთ ჩვენ ცენტრში. მე ვიცი რომ მსახურეობა და დათავდეთ ჩვენ სიმართლეს. გულისხმობთ. მოგზანდეთ წინამძღოლის 57 ნომერში და დარწმუნდებით ჩვენი ნათქვამის სისწორეში. ხოლო უკმაყოფილოა ხალხი და მე მაგას ვამბობ, რომ ვიცი რომ ძალიან ბევრი უკმაყოფილო ადამიანი წამოსულა თქვენგან და ეხა ისიც ვიცი რომ კონკრეტულად აქედან კითხვა დავსვი კონკრეტულად ამ კლინიკიდან რა სადაც კონკრეტულად ამ კლინიკიდან გასაგებია. კარგით, თუ გაქვთ კიდევ შეკითხვები ან მოსაზრებები თუ გსურთ რომ გამოთქვათ. კი ბატონო. ბატონ დავითთან მექნება ასეთი შეკითხვა. ძალიან წარმატებულად მიგვაჩნია ჩვენ ეს პროექტი და თუ მოიაზრება შემდგომში ესენციალური მედიკამენტებით სუბსიდირების საკითხი პირველად ჯანდაცვაში. რამდენადაც მიგვაჩნია რომ ქრონიკული დაავადებების მართვაში ამას გადამწყვეტი მნიშვნელობა აქვს. დიახ, ასეთი პროექტი მოიაზრება, განიხილება სამი მოდელი: 20 ვერტიკალურ პროგრამაზე 21-ის დამატება, ანუ არტერიული ჰიპერტენზიის მართვა, ან 4 მთავარი ქრონიკული დაავადების სუბსიდირება, ან თლიან ესენციალური მედიკამენტების სიაზე გარკვეული თანაგადახდა და სახელმწიფო შეწყვეტილებით მათზე ფასის ჩამოწევა. საკითხი, აი მაგალითისთვის რო გითხრათ, მხოლოდ არტერიულ ჰიპერტენზიაზე რო გაუკეთოთ სუბსიდირება და მხოლოდ მაღალი რისკის პაციენტებისთვის, ეს არის წელიწადში 10 მილიონი დაახლოებით, აი და ნუ ეს მიდის მზარდობისკენ, აი ამ კალიბრის ბიუჯეტებზე გვაქვს საუბარი. ეს მოიაზრება და აუცილებლად გაკეთდება გარწმუნებით თამაში. ეს გაკეთება ალბათ უახლოესი თვეების განმავლობაში. ერთუნებას მომცემ ერთ შეკითხვას კიდე. ძალიან სპეციფიურ შეკითხვებს ახლა კერძო საუბარში ნუ გადავიტანთ ამას ყველაფერს. ბატონ დავით. მიკროფონი ახალბატონო. ერთიანი საბაზისო პროექტი თუ იგეგმება? დაზღვევის ერთიანი საბაზისო ერთიანი საბაზისო უკვე არსებობს, გარდა მათი ვისაც კორპორაციული დაზღვევა აქვს, ესეთი არის 400,000. აბსოლუტურად ყველა საქართველოს მოქალაქეს აქვს უკვე საბაზისო, რომელიც ცირად განსხვავდება ერთმანეთისგან სოციალურად დაუცველების, პენსიონერების და ყველა დარჩენის, მაგრამ ეს განსხვავება არ არის მნიშვნელოვანი. ხო, გარკვეულ უხერხულობას მაინც ქმნის და ამიტომ მოდით მეგავაგზელებ ახლა რახან თქვენ მაინც რაღაც არ დაასვით ესეთი შეკითხვები რომელიც მოლოდინი ცხვატაშვილის მე მქონდა. ასევე იყო აი ასეთი შემთხვევაც, მეც გადავაწყდი ასეთ შემთხვევას. მე კიდევ ერთხელ ვამბობ რომ ეს არ არის ჩემ პირადი გამოცდილება, ის რასაც მე მეუბნებიან, ის რასაც მე ვკითხულობ და რასაც მიყვებიან. იყო საუბარი იმაზეც რომ რიგითი ექიმები, არ ვიცი სწორად ვამბობ თუ არა, რეცეპტს არ აძლევენ პაციენტებს და მაინც და მაინც აიძულებენ რომ ოჯახის ექიმთან მივიდნენ და მათგან აიღონ რეცეპტი. ეს რამდენად სწორია და სხვათაშორის უფრო ხშირად რეგიონებში იყო თუ არ ვწდები ასეთი პრობლემა? ამ შემთხვევაში დიახ, პრობლემების ჩამოთვლაში მე ეს აღნიშნე განმეორებით დამატებითი ბარიერის შექმნა ხას უსვამ იმას, რომ ნებისმიერი სპეციალობის ექიმ შეუძლია ნებისმიერი ფარმაკოლოგიური ჯგუფის რეცეპტის გამოწერა. შეუძლია, ხოლო ექიმი, რომელიც დიაგნოზს არამედ შეუძლია, არამედ ვალდებულიც არის თვითონვე დაწეროს დაინშულება და საჭიროების შემთხვევაში რეცეპტის სახე მიცეს ამას. და ცალსახად მეუღებელი არის მხოლოდ რეცეპტის გამოსაწერად გადამისამართება სხვასთან ოჯახში
სექემთან, სხვა ექემთან. Მე აღნიშნე რომ აი ერთ-ერთი კრიტიკული წერტილი, სწორედ რეცეპტების სისტემა დაგვეხმარა, რომ აი აღმოგვეჩინა და გვეძრომა. შესაბამისად უკვე შევიტანოთ რეგულაციებში ცვლილებები და შესაბამისად ეს გახდება რეაგირებადი, ასე ვთქვათ, ქმედება. Კი, რაღაც ცოცხალი რეფორმაა, რომელიც განიცდის სახეცვლილებას, როგორც მე მივხვდი. ის რომ აი რეცეპტების სისტემის ამოქმედების შემდეგ, 1 სექტემბრის შემდეგ მოხდა არაერთი მედიკამენტის მეორე ჯგუფიდან მესამეში გადატანა თუ როგორც ქვია ამას ანუ რეცეპტოდ გაცემა. თქვენ სამომავლოდაც არ გამორიცხავთ აი მსგავს პრობლემებს და ეხლა მინდა სწორედ აი ეს შეკითხვა დავსვა. ვისაუბრეთ ბევრი და ალბათ კიდევ ძალიან ბევრია ამ თემაზე მაინც სასაუბრო. ყოველ შემთხვევაში ძირითადი პრობლემები მაინც გარკვეულწილად გამოუკვეთეთ თუ რა პრობლემები და ხარვეზები მოიტანა აი ამ ყველაფერმა. თქვენი აზრით ბატონ დავით, ის რა პრობლემები შეიქმნა, აი ეს ხარვეზები, ვისი ბრალია, ან ზოგადად მზად იყვნენ თუ არა იგივე მედიკოსები ამ რეფორმისთვის და ამ ახალი რეგულაციებისთვის? მზად იყო თუ არა საფთი აქვს ქსელი ამისთვის და აი ეს თემა, რაზეც იყო საუბარი, რომ რაღაც იქვე ზის ექიმი თავიდან ამას ძალიან ბევრი კითხვის ნიშანი დასვა, თუმცა მერე თქვენი განმარტება იყო ამასთან დაკავშირებით. მზად იყო თუ არა სათანადო მუშაობა გააიწია თუ არა თუნდაც სამინისტროს მხრიდან იმისთვის, რომ ისინი ინფორმირებულები ყოფილიყვნენ ამ ყველაფერზე და ეხლა არ დაგჭირვებოდათ თქვენ ერთი და იგივეს რამდენჯერმე გამეორება, თუნდაც აი კიდევ იმეორებ ამბობ მედიკოსების საყურადღებოთ, პაციენტების საყურადღებოთ. როგორ ფიქრობთ? Იდეალური არაფერი არ არის და მე რა თქმა უნდა უშვებ იმას, რომ ამ პროექტის იმპლემენტაციას ჰქონდა თავისი ხარვეზები, იმიტომ რომ მინდა რომ გულახდილო იყო აბსოლუტურად. ჩემი კოლეგები ალბათ დამეთანხმებიან, რომ 1 აპრილიდან მიმდინარე წლის დაიწყო გარდამავალი ეტაპის მსადება, როდესაც ჩვენ ყველა სამედიცინო დაწესებულებაში გამოაგზავნეთ რეკომენდაციები, სამოქმედო გეგმები, ასე შემდეგ, ასე შემდეგ. რაც შეეხება იმას, რომ აი რა შეიძლებოდა კიდევ გაგვეკეთებია, რომ ხარვეზი ნაკლები ყოფილიყო. პირველი და დადასტურებულად შემიძლია თქვა, რომ ჩვენ რომ გადაგვეწია კიდე დროში პრობლემას, უფრო მეც მივიღებდით ვიდრე ნაკლებს, იმიტომ რომ დამატებითი ფაქტორები ზეგავლენას ახდენენ ძალიან დიდი დოზით. ასე რომ რაც უფრო გვიან გავაკეთებდით, მით უფრო მეტი პრობლემა შეგვექმნებოდა ამითი. ჩემი აზრით დაწყების დრო იყო ოპტიმალური. 1 სექტემბერს საქართველოს ყველა მოქალაქეს მიეცა სამედიცინო დაწესებულების თავისუფალი არჩევანი. სწორედ ამიტომ ავირჩიეთ 1 სექტემბერი ამისათვის და არა 1 ოქტომბერი ან აგვისტო დაუშვათ. აბსოლუტურად გულახდილად ვიძახი რა, რომ მე რო ეხლა რეტროსპექტივას ვაკეთებ, ასე ვთქვათ, შემეძლო აი რაღაც მომენტებს დაუშვათ, შევცვლიდი, მაგრამ მე ნიშნულოვნად სურათს არ შევცვლიდა. რაღაც კონკრეტული შეიძლება 10 პრობლემის მაგალითად 9 ყოფილიყო. მაგრამ რო გითხრათ, რომ რაიმე სისტემური ხარვეზი დავინახე ამაში, ნამდვილად არა. შესრულებაში რაღაც მომენტებს აღწერთ. და ის ხარვეზების, რაც დაინახეთ, გამოსწორებადია. სწორედ ერთ ხარვეზზე მინდა კიდე ახლა ერთი შეკითხვა დავსვა. აფთიაქებში ექიმების მუშაობა. ამ პრობლემაზე ითქვა არა ერთხელ და თქვენ ციცით ამის შესახებ, არა ერთი რეპორტაჟით გაკეთდა სხვადასხვა ტელევიზიებშიც და ალბათ დაიწერა კიდეც. როგორ უნდა იყოს დაზღვეული პაციენტი იმისგან, ბატონ დავით, ამ კითხვასაც უპასუხოთ, რა თქმა უნდა, რომ აფთიაქისში წარმოდგენილ მა ექიმა არა იძულოს მას, ბჭალებში ვამბობ რა თქმა უნდა, ამ იძულებას, რომ ან არ გამოუწეროს მას სწორედ ის მედიკამენტი, რომელიც აი იმ კონკრეტული აფთიაქის, აფთიაქო ქსელის მიერ არის წარმოებული და იმ კონკრეტულ აფთიაქში იყიდება. ეს როგორ უნდა მოხდეს და დარეგულირდეს? ეს თავისთავად აქტუალური კითხვა არის, თუმცა აი ნახევარი ნაბიჯით რო უკან დავიხიოთ. აფთიაქში მომუშავე ექიმები ბოლო ხანებში ეს თემა ძალიან გააქტიურდა და ჩემ კოლეგებს მრავალბოდის მოუხდი, მაგრამ ეს ადამიანები ექიმებით კი არ იყვნენ დაკავებულები, არამედ მხოლოდ რეცეპტის გამოწერით. ჩვენ მქონდა ამაზე კონსულტაციების თხოვნა, მაგრამ რამოდენიმე აფთიაქმა არ მოიშალა ამის კეთება და ამიტომ სწორედ დღეს მთავრობის ხდომაზე მივიღეთ ცვლილებები რეგულაციაში, რომლის მიხედვითაც აი ესეთი ქმედებები უკვე დაექვემდებარება გარკვეული ფორმატის უკუქმედებებს, ასე ვთქვათ. ეხა იმისი რისკი, რომ არ იყოს ინტერესთა კონფლიქტი, რომ იმ აფთიაქის მიერ დაქირავებულმა ექიმმა მაინდამაინც იმ კომპანიის მიერ გამოწერილი მედიკამენტი არ შეუკვეთოს. იქამდე სამჩვენ არ გვექნება და იმედი მაქვს, რომ მალე გვექნება უახლოეს თვეებში ხარისხის კონტროლის
ხობრი მექანიზმი ჩვენ არანაირი ობიექტური საფუძველი არ აქვს იმაზე რომ თქვა რომ აი ამ კომპანიის წარმოებული წამალი ცუდია და ამისი კარგია და ეს რისკია თუ ამ კომპანიის დაქირავებული ექიმი მისივე წარმოებულ მედიკამენტს შეუკვეთავს ასე ვთქვათ ნუ ასე ვთქვათ ნეგოციაციას გაუწევს ასე რომ ეს არის ძალიან ესეთი ხისტი პრაგმატული ქმედებების მწკრივი ეს რისკი რა თქმა უნდა გათვლილი გვაქვს ჩვენ და დამერწმუნდეთ როგორც კი ხარისხის კონტროლის ლაბორატორია ამუშავდება ასუხი გაეცემა და ზედაპირზე დაიდება ყველა. ხარისხის კონტროლის სისტემა თქვენ მანამდეც ახსენეთ და ეს იმ კონტექსტში იყო ნახსენები რომ ამ შემთხვევაში გაიხსნება ფარმაკოლოგიური ბაზარი და შესაძლებლობა ექნება სხვა კომპანიებს რომ ბაზარზე შემოვიდნენ შესაბამისად აი ეს თემა რომელზეც აქ ერთ-ერთი ჩემი აუდიტორიის სტუმარი ანუ ჩვენი სტუდიის სტუმარი საუბრობდა მედიკამენტების გაძვირებასთან დაკავშირებით მინდა რომ ისევ დაუბრუნდეთ და ნათელი მოვფინოთ აი ამასაც. ეს ტენდენცია რეალურად შეინიშნება და ეს ხარისხის კონტროლის სისტემა მართლაც გამოიწვევს თუ არა კონკურენციის გაზრდას და რეალურად მედიკამენტებზე ფასების კლებას. ეს ერთ-ერთი მთავარ პრობლემათაგანია, რა თქმა უნდა, რომელიც აწუხებთ მოქალაქეებს და მოსახლეობას. დიახ, ის რომ ჯანდაცვის სრული დანახარჯებიდან რათანხაც იხარჯება სახელმწიფო სადაზღვო კომპანიების თვითონ პაციენტის მიერ ზოგადად საქართველოს მოსახლეობის ჯანდაცვაში, სხვადასხვა კვლევებით 40-დან 60%-მდე აქედან მოდის წამლების წილად, რაც წარმოუდგენლად მაღალია, უბრალოდ ძალიან მაღალია. მიღებულია რომ ეს რაღაც 10-15%-ზე უფრო მეტი არ უნდა იყოს. ამას აქვს ორი მიზეზი. ერთი არის, რაც მე აღნიშნე, პოლიპრაგმაზია, ანუ ბევრი წამლის გამოწერა და მეორე საკუთრივ წამლის ფასები. პოლიპრაგმაზიას ასე ბევრი წამლების გამოწერის მკურნალობა არის ხარისხის კონტროლი. სამედიცინო მოვლის ხარისხის კონტროლი, რომელიც იზომება, იწონება და ცნობილია როგორ უნდა გავაკეთოთ და რეცეპტი სწორედ პირველი ნაბიჯია ამისთვის. რაც შეეხება საკუთრივ წამლების ფასებს, ამის მკურნალობა თავისთავად ჩვენ არ შეგვიძლია რომ იძულებით დაუწესოთ რაღაც ზღვრები, სწორედ არის კონკურენციის გახსნა. თავის მხრივ კონკურენციის გახსნის რისკები არის რომ უნდა გქონდეს წყობრი სისტემა ხარისხის კონტროლის სხვა მხრივ წაილეკება უბრალოდ ბაზარი იაფიანი და უხარისხო მედიკამენტებით. ანუ ეს არის ესე ერთმანეთთან დაკავშირებული მოდულები. კარგით და მინდა ასევე კი ბატონო გთხოვთ სხვა თემაზე მინდა გადავიდე. ბატონო დავით კითხვა დავსვი ფასებთან დაკავშირებით. ეხლა თქვენ თუ გასულ და ჩვენ ყველას გვასულს რომ ბატონი ბიძინარო პრემიერ-მინისტრი იყო, მაშინ ეს წამლები შემომტანები, მწარმოებლები, ესენი სააფთიაქო ქსელიდან მოიწვია და ცოტა დაუცაცხანა იმა და პატარა ფასები დასიეს, მაშინ რაღაცა 8%-ით. მე ისე მოიმატა ამ ფასებმა. ეხლა აი ეს რეცეპტები გარკვეულწილად მართალია წინააღმდეგობა არის პირველ ეტაპზე, მაგრამ ნელა-ნელა დარეგულირდება, მაგრამ თქვენ ბძანეთ რომ ჩვენ სახელმწიფო ვერ ჩავერევითო. რაც ქვია ზარცვავენ ხალხსა, აი აფთიაქებში შედი ზარცვავენ ხალხსა, პირ ერთი ტაბლეტკა ღირს, ერთი ლარი, ორი ლარი და როგორ არ უნდა ჩავერიოთ? რა ვიცი, რაღაცა მექანიზმი უნდა ამუშავდეს რომ ამ ზარცველებმა მართლა გამოდიან მე მილიონ ჭყუას გვასავლიან იქიდან ჩვენ. აი როგორ წარმატებული ბიზნესმენები, ბიზნესმენები კი არა, 5-6ჯერ ძვირი ღირს ვიდრე ის წამალი. აი რას კლათკა რომ იყვიან, აი რისგან შედგება ის ფასი? აი გვითხრან ჩვენ და თვითონ საზოგადოება განსაზღვრავს, მაგრამ ამას ვერ იტყვიან, იმიტომ რომ ძალიან გაზრდილი ფასები არის სწავლებზე და ამიტომ რაღაცა მექანიზმი უნდა ავამუშაოთ ჩვენ, რომ ფასები შემცირდეს სწავლებზე და ხალხმა ცოტა ამოისმინოს. დიდი მადლობა მოსაზრებისთვის. მადლობა ძალიან დიდი. მე მინდა ასევე შეგეკითხოთ, უკვე სრულდება ჩვენი გადაცემის დრო იწურება, ამიტომ რამდენიმე კითხვა მაქვს კიდევ მინისტრთან. ხვალ იმართება დასაქმების ფორუმით თბილისში, ამასთან დაკავშირებითაც მაინტერესებს. მართალია ეს არის რაღაც პირველი ასეთი ტიპის ღონისძიება, მაგრამ მეტნაკლებად მსგავსი დასაქმების რაღაც პროგრამები ჩვენ გვახსოვს უახლოესი წარსულიდანაც, რომელიც აქამდეც განხორციელებულა და არც ისე ეფექტური აღმოჩნდა. აი ეს ფორუმი შედეგის თვალსაზრისით, როგორ ფიქრობთ, რამდენად ეფექტიანი შესაძლებელია იყოს და ეს არის რაღაც ერთჯერადი პროექტი თუ რაღაც გარკვეული სისტემის ნაწილია? გაქვთ თუ არა მასზე ნაფიქრი და გარკვეული თემა შემუშავებული? დიახ, ბოლო წლების განმავლობაში მართლაც ვწანებთ, იყო რამდენიმე კამპანია, ასე ვთქვათ,
დასაქმების ყველანაირად განსხვავებული ფორმატი ჰქონდა. უმეტეს შემთხვევაში ეს იყო ერთდროულად რეგისტრაცია, გამოკითხვა და მონაცემების მოგროვება. Რა განსხვავება არის ახლა იმასთან, რაც ხვალმე ხდება? Იქ მისული ადამიანები უკვე რეგისტრირებული არიან ჩვენს მონაცემთა ბაზაში, ვიცით მათი მონაცემები, უკვე შეთანხმებულები ვართ, დაყოფილი გვაქვს ჯგუფებად ინტერესთა ჯგუფები, უკვე კონსულტაციები ჩატარებული გვაქვს დამსაქმებლებთან და ხვალ მოხდება მათი შეხვედრა, ასე ვთქვათ. Ანუ ეს არ იქნება ყველაფერი ერთად, მივედი, დავრეგისტრირდი, ჩამწერე სადღას და მერე ველოდები გაუთავებლად პასუხს. Ეს არის უკვე მეორე ეტაპი, ასე ვთქვათ, უკვე დარეგისტრირების და კლასიფიკაციის შემდეგ. Რაც შეეხება შედეგებს, ნუ ყველაზე საუკეთესო ესო სახაზავე ალბათ დრო არის. შევხედავთ ხოლმე. მართალი გითხრათ, ოპტიმიストურად ვარ. ეს ერთჯერადი ფორუმი იქნება. Არა, ეს იქნება ესეთი პროცესის ნაწილი არის. რაღაც პერიოდულობით ეს სულ გამართება. Da, ეს რეგიონებშიც ჩატარდება მსგავსი რამ თუ ყოველთვის მხოლოდ თბილისში გამართება? პირველ რიგში შედეგი უნდა გავზომოთ. მოიაზრება, რომ ასეთი აქტივობები რეგიონებშიც იქნება, თუმცა ნებისმიერ ასეთი სახის პროექტს ჭირდება ეფექტურობის გაზომვა და ისეთი სისტემის აწყობა, რომელიც შედეგზე იქნება ორიენტირებული. ეს ვადასტურებ, რომ არ იქნება ერთჯერადი აქტივობა, ეს გაგრძელდება. რა ფორმატით, ამას გვაჩვენებს უკვე გაზომილი შედეგები. გასაგებია. Da, ანუ ეს არის რაღაც კონკრეტულ ვაკანსიებზე უკვე რაღაც განაცხადი ადამიანებს, რაც გაკეთებული აქვს და ამ მათი შეხვედრა დამსაქმებლის და მაძიებლის შეხვედრა. გასაგებია, კარგით. Და ასევე ძალიან მნიშვნელოვანი თემა, რომელიც ასევე ალბათ აინტერესებს მაყურებელსაც და მეც ძალიან მაინტერესებს, უკრაინაში ჰუმანიტარული დახმარების შესახებ. ვიცით, რომ ერთი ეტაპი უკვე ამის დასრულებულია. გაგრძელდება თუ არა, აპირებთ თუ არა სამომავლოდ და როგორ თუ გაქვთ ამის გეგმა? Diaq, ჩვენ ესე შევთანხმდით უკრაინის ჯანდაცვის სამინისტროსთან, ზოგადად უკრაინის მთავრობასთან, რომ გვაქვს მუდმივი კომუნიკაცია, როდესაც ვაკეთებთ, ასე ვთქვათ, საჭიროებების პერიოდულ შეფასებას. იმ ეტაპზე, როდესაც მე ვიყავი ჩასული, საჭიროებები გაიწერა ძალიან დეტალურად და ჩვენ აბსოლუტურად ეს ყველა მედიკამენტი, სახარჯი მასალა, ვაქცინები უკვე გაუგზავნეთ, კვირაზე მეტია ჩასულია. ასევე ჩვენ შევთავაზეთ, რომ თუ ათეს დაჭირდებოდა დაუშვათ განმოგვეყანა პაციენტები სამკურნალო თან რეაბილიტაციისთვის, გაგვეგზავნა ჩვენი ექიმები დახმარებისთვის. იმ ეტაპზე მათ მადლობა მოგვიხადეს და ჩათვალეს, რომ ეს არ იყო საჭირო, რადგან საკმარისი რესურსები აქვს. თუმცა როგორც კი ახალი საჭიროება გამოშდება, ჩვენ მზად ვართ რეაგირებისთვის. ანუ ეს არ იყო ერთჯერადი აქცია, ეს არის მხარში დგომა, რომელიც და თქვენ გაქვთ მათთან პერმანენტული კომუნიკაცია. დიახ, როგორც მე ჩემს კოლეგასთან და მინისტრის მოადგილესთან, ასევე სამუშაო ჯგუფის დონეზე შეიქმნა ერთიანი საკოორდინაციო ჯგუფი, რომელშიც მონაწილეობენ ჩვენი თანამშრომლები და უკრაინის ჯანდაცვის სამინისტროს თანამშრომლები, რომელიც ფაქტობრივად ყოველდღიური კომუნიკაცია აქვს ერთმანეთთან. ძალიან კარგი, ძალიან დიდი მადლობა ბატონ დავით იმისთვის, რომ გაბედეთ და მოხვედით. თუ ამასაც ბჭყალებში ვამბობ, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ძალიან ხშირად არის ხოლმე, როდესაც აი ესე ერთ-ერთზე აუდიტორიასთან მაინც მინისტრები ერიდებიან აუდიტორიასთან შეხვედრას. მე ამას ძალიან ვაფასებ. დიდი მადლობა ჩემს აუდიტორიას დღეს ჩვენ სტუმრებს. კიდევ ერთხელ გისურვებთ ყველას წარმატებას, გემშვიდობებით, გემშვიდობები მაყურებელსაც. მე ერთი კვირით გემშვიდობებით, შემდეგ პარასკევს ისევ 22 საათზე შევხვდებით. ახამ სტუდიაში ისევ საინტერესო სტუმრებთან და საინტერესო თემებით, რა თქმა უნდა, ნახვამდის და მადლობა.